Mama da şuili. Ert mçedels ძალიან ზარმაცი შვილი ჰყავდა. Არაფერს არ აკეთებდა. Უსაქმოდ დაფეალებდა დღე და ღამე. Სანამ მამამის ძალღონე ჰქონდა, მუშაობდა და კარგად არჩენდა ოჯახს, მაგრამ როცა დაბერდა და დაუძლურდა, საგონებელში ჩავარდა. იწვა ავადმყოფი და შვილის დარდი უფრო აწუხებდა. Bolos dauzaha tsols da utkhra. Ravknat. Es biçi zarmatsi da ukhnara gavzardet. Tu shromas ar miechvia. Tel chems konebas vinme utskhos vuandardzeb. Chemishvili mainz gaachanagebs. Erti manetis shounats gyar sheudzliao. Ეწვინა ცოლს. Როგორ არ შეუძლიაო? Აბა თუ შეუძლია, წავიდეს. Იშოვოს და მოიტანოსო, უთხრა ქმარმა. Გამოვიდა ცოლი. Მისცა შვილს მანეთიანი და დაარეკა. Წადი შვილო. Მთელ დღეს ნუ გამოჩნდები. Საღამოს მოდი. Მიეცი მამას ეს ფული და უთხარი მე ვიშოვეთქო. Წავიდა შვილი. Მთელი დღე უსაქმოდი არა. Საღამოს მოვიდა, გაუწოდა მამას მანეთიანი და უკვევია მან ფასუნ. Ბუხარში მისცა მანე. Წადი. Მთელი დღე თუნდაც უქმადი არე. Ოღონდ საღამო ხანს ირბინე. დიდხანს ირბინე. Დაღლილი და გაოფლილი რომ მოხვალ, იქნება დაგიჯეროს, რომ შენ თვითონ იშოვე ეგ მანეთიანიო. Წავიდა შვილი. Მთელი დღე უსაქმოდ იყიალა. Საღამოს კი ნარბენი, გაოფლილი შევარდა მამასთან, გაუწოდა ფული და უთხრა. Აი, ჩემი ოფლით ვიშოვეო. აიღო მამამ ფული. Გადააბრუნა მოაბრუნა და ბუხარში შეუძახა. მატყუებ შვილო, არც ეს ფულია შენი ნაშოვნიო. გაიცინა შვილმა და წავიდა დედასთან. აი ნუნშიც არ ჩააგდო ამ ფულის დაკარგვაც. დედას გული მოუკვდა. მიხვდა რომ ცუდად იყო საქმე და ბიჭს უთხრა. შვილო, ხომ ხედავ, ვერ მოვატყუეთ მამაშენი. ჭკვიანი კაცია. Წადი სადმე. თუნდაც ერთი კვირა დაგჭირდეს. Იმუშავე. Აბაზიც რომ აიღო დღეში, ერთმანეთს მოუყრი თავს. მოუტანე მამას შენი ოფლით ნაშოვნი ფული და გაახარეო. Დაუჯერა ბიჭმა დედას. Წავიდა და მართლაც მთელი კვირა იმუშავა. Ზოგს რა გადაუტანა, ზოგს რა გაუკეთა. Ზოგმა შაური მისცა, ზოგმა ორი შაური. Მოაგროვა გაჭირვებით ერთი მანეთი და მოუტანა მამას. Მამამ უსუნა ამ ფულსაც. Ხელიდან ხელში გადაიყარა და ისევ ბუხარში შეუძახა. Არა შვილო, არც ეს ფულია შენი ნაშოვნიო. ბიჭმა ახლა კი ვეღარ მოითმინა. ეცა ბუხარს. Ხელებით გამოხვეტა ბუხარში შეყრილი ფული და ყვირილი დაიწყო. Რას შურები მამა ჩემო? Მე ამ ფულის შოვნას მთელი კვირა მოვუნდი და შენ ცეცხლში მიყრიო? Მაშინ მამამ სიამოვნებით გაუღიმა და უთხრა. აი, ახლა კი მჯერა შვილო. ისე დაგეწვა გული, რომ ეგ ფული ნამდვილად შენი ნაშოვნია. ასე ძნელია ფულის შოვნა.
იმუშავე და გექნება. არ იმუშავებ და შიმშილით მოკვდებიო. მამამ მთელი ქონება შვილს დაუტოვა. თვითონ კი კმაყოფილი გაემგზავრა იქ, საიდანაც უკან აღარ ბრუნდებიან.